Oi, grazie di un buon video. Come ho potuto pensare, Roblox Treasure Chest Simulator. Ita che ti tramo mi vita. Am to messi mo wiko di zalien, ma che to gorz che dout. Magari zlien mi cazzo ora, ragazzi, gi giù so che ti qua la zem tavari. Sa ristro, Roblox se mi schido a carci na het. Shop si show vite. Ai so rix si wiki dai roba c'è na het. Agar che dolo finto na che di mak. E so rix chesti tu che di anu eset. E cada voce na het. Agar che dolo finto na che di mak. Ando opka si Roblox si da o carci. Da ვიდეო წაიშალა. ხტებით რა სიგი შეხდება რა მხელა ვიდეო იყოთან. მოკეთ არ რომ უშავს ეხა ახილა მოვიხოდებით და დაგათვალიერებინო საერთოდ რა ხდება ამ თამაში. პირველ რიგში ნაიცოდით რომ გვაქვს ეს ავტომატური თხრა, რაც ძალიან მაგარია და უფასო არის. ან ეს საჩუქრებიც გვაქვს. ეხა მივიღებ ეს საჩუქრად და რა ხდება? ვიწყებთ აი ისეთი ადგილიდან და ნენელა ყოველ რაღაცა შემდეგ ადგილებს ხსნით სხვადასხვა იმებად რა თანხებად. Да, есть танхарари, есть танхарари, есть честеби. Ам честебски поулопт мицис чатхет. Магалитат эха мак 22000 чести. Да моди гахсне ахал территория, эс эс 7500. А эсэти гадмоведит да нахет. Ак честеби ари мокет акаурбис валута, ра. Ам честеби чегвили эха эсэ цвикидот. Ай 10000 цвикидот. Ратомац ара пидаби 10000 ени пети. А эсэ коммуни пети ари та. Нахот аба 500 аукс. Цармоведгини рамдена цигижи ари. 580 ани дауакенот. Да, если это рахтеба, рогур мой повод честеби. Честеби, ну, мой повод, если он гам чаутхарот, если мага ауту чатхарагуак, хелев сушу, да твитон тхрис, да, если велуде бит, да хути левели гуак, нахе хути левел со шиаусепс, пирта пиргадо дюарт шим, пирта пиргадо чец, ай хути левел за миутес, ага, айс ме хути цуна га вангрио, те хлац ан лиор ту лига сангрэви ярис, мага марра ушавс, вангрэ ту агрэ, цана вангрэвс, исэ кикам дэ гэтгэт гуак, айсэ шовэлэби, ромэлзэц асэвэ урикси мак накэди, айсэ утхиятаси яни შოვლები ყიდოთ ახლა კიდევ დაგვიხმარება უფრო გათხრაში და რაც უფრო მაღალი შოვლი გვაქვს უფრო ძლიერებია რა თქმა უნდა. Ну ფეთები გაშვენეთ, ჩესტებიც, აი ესეთები, ეს ჩესტები თან ვაგროვეთ ამ ჩესტებს და შეგვიძლია ფეთებს რებიცობანა გავუკეთოთ. მაგასაც გაჩვენებთ იქამდე ახლა ნახოთ რამდენ ჩესს მივიღებთ აკაურობინა. მაღლა ეწერა ხო 675, მაგრამ 2x-ი მაგდა ნახეთ 1200 მომიმატა ნახეთ რამ ბაუზე გამიზარდა. მოკეთ ისე მარტივად ვიხოდებით ახლა ჩვენ 2x-ების დამსახურებით რა. Эхла моди შევიხადოთ ფეთთან, მაგალითად აი ეს ფეთი იყო რების დავაჭიროთ ფეთზე და გვაჩვენებსო აი ესეთი 9.5 გვინდა. კონფისო მიცევთ რების კეთდება, მაგრამ ეგ ყუთები არ მაქვს. აი ეგეთი მაიმუნობა რომ ეგ ყუთი ხა საერთოდ არ მაქვს და როგორ ამოდის ყუთები, ამოდის რენდომულად ეს ყუთები. აი ნახეთ, უფრო კარგი ყუთი მაქვს, მაგრამ ეს ქუალ შესტი არ მაქვს, არადა გოლდი მაქვს. აი ესეთი მაიმუნობები შეიძლება მოხდეს რა. ვაგროვებთ ახლა. ქუშებიც გროვდება, მაგრამ ამ ქუშებს შეჯობით ვერაფერში ვერ ვიპოვე, რაში ვიყენებთ. აქ საჩუქრებსაც ვიღებთ და უკვე რაღაც 31 პავერი მაქვს აღებული ამ საჩუქრებით. რაში მადგება ეგეც არ ვიცი. კარგი, ვანგრევთ და ვანგრევთ და ვანგრევთ. 11000 მაქვს უკვე. კიდე უფრო მეტი მჭირდება. მოდი ავიღოთ ახლა ჩვენ. კი, ესეც გავანგრევთ ჯანდაბას. შოველებს ახდება 20000 ენი შემდეგი, ხო? ყველა ვარიანტში დამჭირდება 10000 ენი ფეთი რა. Торре ძალიან გავიჭედები ესე არ. ოპ, აბუთხარეთ ესეც. ეგ არის. გამოვიდი, გამოვიდი. კიდევ 10000 ენი გახსნა შემდეგი. აი ესეთი ისევ კომონია მოვიდა, მაგრამ არა უშავს. მაინც ლიერი ვიღაცა არის. აი ესე მოხსნათ 200 ენი. მოხსნათ ეკვიპმენტი არ არის თუ მეორე ხიდა. აშკარად არ არის ეკვიპმენტი. რა ძალიან ცუდია, მაგრამ არა უშავს. მაინც შეგვიძლია მოხსნათ და მიხსნათ ხოლმე. მოგეთ 5-მდე ძალიან მარტივად მომდივარ და 5-ზე ვიჭედებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ამოსათხრელი 5-ზე. კიდევ გავხსნათ შემდეგი 10000 ენი, მოდი და ბარემ 3-ვე 10000 ენი გვეყოლება, რაც საერთოდ არ არის ცუდი ამბავი. ვერ ხვდები 10000 ენს ოხსნი 9000 ატომიშება. რამე ბაგი არის და 1000 ენია და რა 10000 ენი თუ რა ხდება. რაღაცა ძალიან იფსი ხდი. მაგრამ იყოს ავი, საწყენი არ არის. კიდევ საჩუქარი გაგვიხსნა, აი ესეც მივიღეთ 7 წუთში მოგცემს blue dominus pets. ძალიან კაი. ეგ არის 20000 მოგროვით და 20000-იანი შოველის ყიდვის დროა. Let's go. აბარაშობ ახლა. რამდენი 6000-ებს ურტყავს? შენიერი. 2x-ი მაქვს. 2x-ის გარაში გამოდის 3000 და არტყავდა. მაგარი მაიმუნობა არის რა. შემდეგი 50000-იო. შემდეგი ტერიტორიის ფასი და შემდეგი შოველის ფასი ერთი და იგივე რატო? ესე გადავწყვეტ დასისყიში და ვნ, იმიტომ რომ ქოლდ ჩესტები საერთოდ არ იშოვება სხვაგან. მარტო აქ არის ეს ქოლდ ჩესტი და აქ არის მარტო შანსი. აი ნახე, თუ დავაგდოთ და არა, ძალიან საჭირო ეს ქოლდ ჩესტი. ყველა მაგას ფობს, ყველა ცხოველზე ქოლდ ჩესტი გინდა, ქოლდ ჩესტი გინდა. მე ყატავებიან თუ რა ხდება მაგა. თან არ მინდა რომ აქვიყო კაცო. რატო ნოვიყოთ აქ რაცა შეგვიძლია არ ვიყოთ ხა? სადა ვარ კენდი არა ჰელში.
ჰელში ვარ, მისულები? ხო, ჰელში ვარ. რამდენი დარჩა? 2, 4, 5 ზონა დაგვჭა კიდე გასახსნელი. კატოპ. ეს სიმალეში მოვედი დახურამდე? აბა, გავაკეთე 9 ცალი კი მქონდა. დიდად კარგად კი გასარდა პრინციპში, მაგრამ რავი, იყოს აუქნით. არ ვიცი, რა ხდება, გაბაგულია თუ რა არის, მაგრამ 900-ს მიმატებს იმის მაგრივად, თო 400 მომიმატოს. რატომ მიმატებს 900-ს, არ ვიცი, მაგრამ იყოს რავი, რატომაც არა. თან უფრო მარტივად თქვით აქ და რაღაცა უფრო ჩქარჩქარო მემატება, ვიდე ჰელში, ნახე ჰელში ამდენს მიმატებს. 675 ხო არის, 1200 უნდა იყოს, მაგრამ ნახოთ აბა რეალურად რამდენია. გონი იმის 900-ზე ბიჯობია ამის ხელში 900, იმიტომ რომ აქ ნახე რამდენ ხას უნდები. 2700. ნუ სამჯერ მეც მიმატებს დაახლოებით, ხო, მაგრამ იქ სანამ იქ გავთხრი აქ 4ჯერ და 5ჯერ მაინჩავა. ძალიან სწორად დაჭი და 50000 ის კიდევ შევძლებ, მაგრამ თან საჩუქარი 22 წამში მექნება ლეგენდარი ფეთი. ეგ არის 50000 ის დროა. Let's go. აბა ნახოთ რა შეუძლია. რა? 3600 ვერთხრის. 6700 რაღაცას ვურტყავს. აუ მეხედავები. ისე მაგჯობია ყოფნა ესე იგი. აბა ფეთი რას გვიზობს? რა ფეთია ეგეთი? 10? რა 10? ძაას, რა მეხედავები? ტირარ. ა ტირარი ხახნო. ა ტირატო აკლეგენდას. შემდეგ რა იქნება? 2? Ну, принципში ალბათ 2 X-ი რომ აქვს, 2 სალი რაღაც, 2 X-ები რომ აქვს, 4-ი რომ ბუქსი რომ აქვს გადახდილი, მაგითონ გამიმთარდით რა, ესე ჩქარა და ალბათ ვისაც არ იქნება, ის იმდეხანს მომდება, რომ ეგ 10-იანი წყვილი მაგისთვის მაგარი იქნება, მაგრამ არა, აშკარად 10-იანები კიდე უფრო ადრე ავიღეთ. მაინც მაგარი ნებობა. მოკეთ ძალიან გავიჭერთ აქ, ამიტომაც შემიზით მიზეზი არის, რომ ცუდი ფეთები გვაქვს. ოპა, რეირი გაია. წავიდე კიდე გავხსნათ. კომონი ისევ. ცუდი ამბავია. კიდე გვინდა. კიდევ ოპა, კიდევ რეირი გაია. მაქსიმალურად გავხსნათ, რაც შემიძლია. კიდევ 3 შემიძლია. ოუ, გოდი გავხსენი. შო, აღარაფერი აღარ მინდა. გოდს 2% აქვს. 2%-იანი. 400-1000 ბევრია ძალიან. კარგი, დავყინოთ. 700 აი ნახოთ ასი ზავენ ახლა აი ახლა ისავთ. ოპ, ოპ, 8000-ები, ნუ თითქმის 9000-ს უბოთკუნებს. კარგია, წავიდა. რაღაცა გაბაგულია ხო აშკარად, ფეთებს ხსნი და არ მაკდება არაფერი. 10000-ის მაგივრად 1000 ვიხდი? ლეგენდარი მადლობთ. 32000 ხო არის, ახლა ნახე გავხსნა. რამდენია? 28. 4000 წამართო მეტი არა, არ და 10000 უნდა წამართოს. გაბაგულია რი მაგრეც მო. ა ბერჩიში кайია მაგას ეჯობია. ლეგენდარი მომენტიც ადი არა. აჰა, ცხრასიანი. შინიერია, დავაყენოთ აქ. აბა, გოდის რებიცისა უნდა. მაინც ეს ქუალობა უნდა, რა შემჭირდება? ქუალი სადუშო აღარ იშოვება. შემდეგი ფეთის მოვიდა, აბა უნდა ხოთ ერთი რა იქნება. 17. რაღაცა დიდი რატეობა ამბავია. მოდი ფეთა ვიყენოთ, იქნება რაღაც არასწორად ჩანს, ან რამე ეგეთი. აბა დავაყენოთ ეს. არა, აშკარად არაფერია. მივხვდი 2700 ატომი ხდის, იმიტომ რომ აი ეს დალაიქებული მაქვს თამაში კიდევ და მაგის 2x-ით შემატებაზე ვიდა. ხო, ამიტომაც მიელაიქეს თამაში, რომ კარგი 2x-ით ყველაფერი. ესე იგი, გავაძლიერე შოველი, მაგრამ ისევ ამ სამყაროში გავუწყვიდე ყოფნა. ნახეთ, 97000-იანი ვიყიდე და 135-ის შემდეგი. და კრისტალში კი არა და ჰელში რო გადავიდე, მაინც დიდხანს უნდება რამ 8000-9000-ამდე ანგრევს. ამიტომაც ისო გადავწყვიტე კრისტალში ვიყო და ესე ძალიან ჩქარჩქარა იღებს 900-900 შესტებს, რაც ძალიან კარგი არის. ეგ არის 50000 ავაგროვე. ვაიცა, გავიდე ახლა კიდან. გამიშიცი. აღარ მინდა ცხირი. გამიში და ახალი სამყარო მაჩვენეთ როგორია. აბა, რა ღირს 200000 ღირს თუ მემეჩვენება. ვედით 25000 და 6000 ამბავი, კაი. 200000 დიწყება აქ, ხო არ გადაო. რა ამბავი და 2500-ო, ანუ ეს რაღაც 6000 ფუნტს მიცა რა. არა, 10000 ფუნტს თითოღება. აა, კიდე უფრო რთული არის, ხო არ მიხატავები 2x-ები მაინც არ გქონდეს ნაყიდი, როგორი რთულია, ქაშო.
ისო კრისტალში დამაბრუნეთ. აქ უფრო კარგი იყო ცხოვრება. 38000 მიოგროვეთ, მოდი აბა, კენდიში გადავედით ესე იგი, ხო? ნახოთ ერთი რას გვიმზადებს კენდის კვერცხი. აბა 25000-იანი რერი დავაგდეთ. და რომელია ეს? ა 27%, აბა ნახოთ. ოპა, ეს მიდი ძალიან დიდი გოდის ჯობნის, ხახო, გოდის ჯობნის აკაური რერი. აბა. ოპ. Оп, ара, всё, я как гасегебия рашица закме, упралот, упралот фетеби гвинда акаури да эгари. Эха უკვე მიჩემნია ჰელში ვიყო. ნახე, ჰელსაც ანადგურებს უკვე მარტივად. ეგარი 25000 კიდე ავიღებ ახლა და შემიძლია რომ ისევ კენდიზე გადავიდეთ. აი, ისევ კენდიზე მოვიდეთ და გავხსნათ ისევ აი აკაური მაიმუნობა. კომონი, ყველაზე ცუდი როგორ იქნება კენდის? ყველაზე ცუდი ფეთი. 3700. ეს არის ყველაზე ცუდი? აი, ძოა პრობლემა იყოს ეგ ყველაზე ცუდი. ეგრე წაღე დიდი ამბავი. ოპა, ქაურობასაც მაგრამ ვიდივართ უკვე კენდისე. ბოიცა, კენდის მეხუთე რა იქნება? ნახე 2 მილიონი? არა, ხათო, 300000-ია თითქმის. აუ, მაგარია, ბევრად მეცოდოდი, როგორც მეხვდით. კარგი, 10000 ყველა ვარენჩი გასწრებს, ხო? კი, ზუსტად 10000 მოგცა. კაი, მოდი ისევ აქ მიჩვენია ყოფნა. უფრო მარტივად წავა. და იგივე ამბები გოქ ისევ 25000 კიდევ ავაგროვეთ, კიდევ აქ მოვედით. ნახოთ აბა. რეირი რა. აх, მაემუნური, კომუნური მაემუნობა ისევ. კარგი იყოს, ხო, გოდს მაინც ჯობნის და რა პრობლემაც მო, ჰელში აბა რაშები. ანადგურებს 27000-ს ვურტყავს. სიგიჟია. საჩუქარი ავიღოთ. ის კი 45 მაგარია. მოდი ხახო ამიდაოსო თუ მოგიწა ვიდეო ლაიქები ვერ გავიწყება, თუ გინდათ ბოლომდე მივიყვანოთ ეს თამაში, აუცილებლად მე კომენტარით. მე ძალიან მინდა, ამიტომაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.